ბატონო. კი ბატონო, ალერგიული ყველაზე მეტად დაგიცავთ. თქვენი მობილურის ნომერი მიკარნახეთ? ისეთი ტემპით თუ წავედით. გოფერი საკუთარი ქარხანა და ბატონი ირაკი. მე მზადა ვარ ამასთან დაკავშირებით, თქვენთან გავიაროთ. ყველა მნიშვნელოვანი არის ჰოსპიტალური სექტორის განცდა. ვიზიტის მიზეზი გახლავთ ვაქცინაციის პროცესი, დავთვალიერეთ მობილური ამბულატორია, რომლითაც ხდება ძირითადად სოფლის მოსახლეობის ვაქცინაცია ხელშეწყობის მიზნით, რათა ხელმისაწვდომობა იყოს მაღალი და ჩვენს ხანდაზმულ მოსახლეობას გარკვეულწილად უჭირს გადაადგილება და სწორედ აქედან გამომდინარე მიზანს წარმოადგენს, რომ მაქსიმალური ხელშეწყობა იყოს ამ მიმართულებით. ხელმისაწვდომი მობილურ ამბულატორიებში არის ყველა ტიპის ვაქცინა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ის მთავარი პირობა, რომ ადამიანს აქვს არჩევის საშუალება, აქ არის დაცული და არის მნიშვნელოვანი. შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს ჰოსპიტალური სექტორის გადატვირთვა, ვინაიდან დღესდღეობით ჩვენ ვაკვირდებით თბილისსა და აჭარაში გარკვეულ სტაბილიზაციას ინფექციის მატებისას, თუმცა არსებული მონაცემებით სხვა რეგიონებში ჩვენ ველოდებით ჯერ აღმავალ ტალღას. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ ჰოსპიტალური სექტორი იყოს მაქსიმალურად გაძლიერებული იმ რეგიონებში, სადაც აღმავალი ტალღა არის მოსალოდნელი. სწორედ ეგეთი გახლავთ კახეთი და ამ მომენტის ეს არის დაგეგმილი ჰოსპიტალურ სექტორთან შეხვედრა, რათა მათი მხრიდან იყოს მობილიზებული ყველა ის საჭირო ინფრასტრუქტურული რესურსი, რათა მოხდეს პაციენტების დროული გადაყვანა ჰოსპიტალში. ასევე შეხვედრა არის დაგეგმილი ოჯახის ექიმებთან, რათა მათი მხრიდან ვაქცინაციის პროცესში და ასევე საინფორმაციო კამპანია მაქსიმალურად უზრუნველყოფილი იყოს მოსახლეობისთვის.